გამარჯობა. მე ვარ ნინი მალხაზიშვილი, 18 წლის ხაშურიდან. სწავლობ ჟურნალისტიკაზე და ვარ პირველ კურსზე. 13 წლის ვიყავი, როდესაც პირველად დავიწყე მუშაობა. ნინის 13 წლის ასაკში უკვე ჰქონდა ორი სამსახური. მუშაობდა ერთ-ერთ გასართობ ცენტრში ანიმატორად და მღეროდა კორპორატიულ საღამოებზე. აქედან დაიწყო ჩემი ეს კავშირი მუსიკასთან. ანუ არასოდეს არ მივლია პედაგოგთან, ან მუსიკალისტთან. დავარ თვითნასწავლი, მაგრამ დედაჩემს აქვს 100%-იანი სმენა და ის მაძლევს ყველანაირ შენიშვნას, მუსიკის მხრივაც და ისეც. დედა არის ჩემი დაც, მეგობარიც, მესაიდუმლეც, დედაც და ნუ შემიძლია ვთქვა, რომ დედა არის ჩემი მასწავლებელი. ესე ხო ვარ ნერვიულობ ცოტა. ცოტას კი. აბა შენიც მე ხომ იცი რომ შენ იმედი ყველგან და ყოველთვის და ყველაფერში მაქვს. მოვემზადოთ შემდეგი კონკურსანტი მოემართება სენისკენ. ძალიან მინდა რომ ნიკა შემიმიგვინდეს. ჩემთან ახლოს უფრო ნიკა. მოხა წარმატებები, კარგ გუბოს. მადლობა. ხაზიშვილი 18 წლის. ძალიან საინტერესოა მაესტრო ნეტა როგორ შემოატრიალე. დაიჯერეთ ხაზიშვილი ვოისშია. ხო, ჩემს შეხეთშორის იმოქმედა საერთო ატმოსფერო, რაც იქიდან სალომენ ნიაზი ჩემი ბრალი თუ იქიდანაც ყველა მხრიდან. არა, რაც თავარია ყურიდან, ხო? ხო, ნუ ბუნებრივია, ცხადია, თუმცა ბევრი ნიუანსი ქონდა ძალიან კარგი, მაგრამ ერთი ორი ისეთი გააკეთა ნერვიულობის გამო, რომ წესით გამიკვირდა, რომ დააჭირე, მაგრამ რომ დააჭირე, ის გამიხარდა, იმიტომ რომ აი ეს ნიუანსები ზუსტად ის მოხდა. არა, არა, კარგად ვერის ადამიანები და ის ნერვიულობა გაიწევა გვერდზე. იმიტომ რომ ძალიან ესეთი პრინციპული პოზიცია არ მქონია ბოლო მომენტამდე რა და ალბათ შემოტრიალების დროსაც რაღაც ვენდე აი ამ ინტუიციას და მე არა, მე ხმაში რასაც ვძნობდი, რომ ამ ადამიანს შეუძლია ყავდეს თავისი ჯგუფი და პუბლიკას აცეკოს. აი ეგ ენერგია ვიგზენი, რაც თავარია. ეხლა იქ უსუფთაობა და ეგეთი რამე, აგერ სტეფანეს კითხი. მე პირიქით. ხო, პირიქით, მაგრამ აქ კუთხით ვიძახი, რომ ეს მაგას არ უყურებ და სწორი ხარ თქო. ხო, არა, და სიტკბო ქონდა, რაღაც სიტკბო იყო. მაგრამ ენერგია ძიძნობა რომ შეუძლია აყვანა რა. როგორც აი პატარა აი ნაკადულივით მოდიოდა, ოღონდ კაი გაგებით ვიძახი რა, რაღაც სიტკბო შეჭიდან და მოგეთ, კარგი იყო, ხო, საბოლოო ჯამში. გილოცავ, აი რა, შენი მაისური და დარჩი პროექტი. აი, მოიცა, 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 ეს ის არ არის. ჩემგან თქვენ. წარმატებები.
აი პირველად მთელი კასტინგების ისტორიაში შემიძლია ვთქვა, რომ ჩემმა რაციონალურმა ნაწილმა კი არ მიიღო გადაწყვეტილება, არამედ რაღაც, არ ვიცი, ინტუიციამ, რაღაც ატმოსფერომ. ძალიან მაგარია, მეტყვი, აი ეს თულ მომენტში ბოლონოზე შემოგიწყალ და გილოცავ. შენ ვოისში ხარ. დაკახელი. ვიუ!